იუსტიციის სამინისტრო საარჩევნო სიის დაზუსტების მომდევნო ეტაპს იწყებს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება. შედეგად კი მოხდება სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსა და საჯარო რეესტრის მონაცემთა ბაზებში არსებული ხარვეზების იდენტიფიცირება, მათი აღმოფხვრა და საარჩევნო სიების ამ გზით სრულყოფა. დაგეგმილია საარჩევნო სიის სრულყოფის პროცესში 7 ძირითადი ღონისძიება. პირველი არის ის, რაც ნაწილობრივ გაკეთდა თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ეს გახლავთ გაორმაგებული ჩანაწერების აღმოფხვრა საარჩევნო სიიდან და ჩვენი მონაცემთა ბაზებიდან. ამ ფარგლებში გადამოწმდება, როგორც გარდაცვლილებისა და ცოცხალი ადამიანების ფოტოები დადარდება ერთმანეთთან, ასევე ცოცხალი ადამიანების, მათ შორის იმათი, ვისაც 2016 წლის ნოემბრამდე უსულდება 18 წელი და ხდება ამომრჩეველი.